ივანიშვილი პუტინის მთავარი მოკავშირეა. კონგრესის ორპარტიული გაფრთხილება და რეაქცია, რომელიც ვაშინგტონის ღია კრიტიკას მოყვა. სარემონტო სამუშაოების საპროტესტო წარწერების ფონზე რა ხდება დედაქალაქის მთავარ გამზირზე. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 12-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. გრიპის ვირუსის კიდევ ერთი მსხვერპლი რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ სამეგრელოში ვირუსით 22 წლის გოგო დაიღუპა. მისი მდგომარეობა მოულოდნელად დამძიმდა, რის გამოც ექიმებმა პაციენტის გადარჩენა ვეღარ შეძლეს. ეს არის კადრები, რომელსაც შემთხვევის ადგილიდან ამ წუთებში ვიღებთ. ჩვენი ჟურნალისტები ცდილობენ უფრო მეტის გარკვევას და ამ თემას ჩვენ გამოშვების მსვლელობისას ისევ დაუბრუნდებით. მანამდე კი დღის სხვა მთავარი თემები, სახელმწიფოს მიტაცება და ძალაუფლების კონცენტრაცია ქვეყნისთვის მთავარ გამოწვევად რჩება. ამის შესახებ გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციის Transparency International-ის ანგარიშია ნათქვამი, რომელმაც კორუფციის აღქმის ინდექსის კვლევა გამოაქვეყნა და საქართველოს მონაცემები დაწია. კორუფციის აღქმის ინდექსით საქართველოში ვითარება შარშანდელთან შედარებით 2 პუნქტით გაუარესებულია. საქართველო ერთ-ერთი ქვეყანაა რეგიონში, რომელსაც რეიტინგი შეუმცირეს 180 ქვეყანას შორის ის 44 ადგილზეა, ზრდა აქვს აზერბაიჯანსაც და სომხეთსაც. ამ თემაზე გამჭვირვალობა საქართველოს ოფისში 1 საათში საგანგებო განცხადება გაკეთდება. განგაში სიგნალები საქართველოსთვის უკვე ყოველდღიურობად იქცა. დღევანდელი დილად საქართველოს მეგობრების უმწვავესი განცხადებებით დაიწყო. ცნობილი ამერიკელი ანალიტიკოსი მაიკლ კარპენტერი ივანიშვილის ხელისუფლებას აფრთხილებს, იგნორირება არ გაუკეთოს ამერიკელი კონგრესმენების უმწვავეს წერილს, სადაც ისინი ოცნებას პრაქტიკულად ვლადიმერ პუტინთან არაფორმალურ გარიგებაში ადანაშაულებენ და მოუწოდებენ ივანიშვილის გუნდს, რომ ქვეყანა ინვესტიციების გარეშე არ დატოვოს. ინვესტიციების შემცირება კი თითოეული მოქალაქის ცხოვრებაზე აისახება. წერილს, რომელიც ვაშინგტონიდან თბილისში გამოიგზავნა, ორპარტიული მხარდაჭერა აქვს. ანუ საფრთხეებს ხედავენ როგორც რესპუბლიკელები, ასევე დემოკრატები. ნათია გოგსაძე ცდილობს დილიდან გაარკვიოს, რატომ უპირისპირდება ქართული ოცნება შეერთებულ შტატებს. ნათია, გისმენთ. ბიძინა ივანიშვილმა ჩამოშალა პროდასალური პოლიტიკა და ის პოლიტიკა, რომელსაც შეერთებული შტატები აწარმოებდა საქართველოსა და რეგიონის მიმართ. აქედან გამომდინარე, მკაცრი კრიტიკაც უკვე ინტენსიური ხდება, აცხადებენ საქართველოს ხელისუფლების ოპონენტები. ოცნების მოწინააღმდეგეები ამბობენ, რომ იმის გამო, რომ ბოლო პერიოდში უკვე ოლიგარქმა ღია თამაში დაიწყო, ანაკლის სპორტის პერსპექტივის დასამარებით უკვე ღიად განაცხადა, რომ შავ ზღვაზე მისთვის პრიორიტეტი მხოლოდ რუსეთია, ამიტომ დაიმსახურა მან შეფასებები, რომ ის რეგიონში არის რუსეთის მოკავშირე. ეს სტატუსი კი საქართველოს ართმევს შანსს ინვესტიციებისთვის მიმზიდველი ქვეყანა იყოს, ინვესტიციების შემცირება კი ქვეყანას ეკონომიკური სიდუხჭირისკენ მიაქანებს. ჩვენ გვჭირდება დასავლური ინვესტიციები ჩვენი ქვეყნის გასავითარებლად, სამუშაო ადგილების შესაქმნელად და ეკონომიკის გასაზრდელად. ამერიკელი ანალიტიკოსები, ისევე როგორც კონგრესის წევრები, პირდაპირ აცხადებენ, რომ ეკონომიკურ განვითარებას და ინვესტიციების მოზიდვას ხელს უშლის ივანიშვილის პოლიტიკა და შესაბამისად ივანიშვილი არის პირადად პასუხისმგებელი იმაზე, რომ დღეს საქართველოში ნებისმიერი მოქალაქე არის ბევრად უფრო მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაში, ვიდრე იყო რამდენიმე წლის წინ. ამიტომ ივანიშვილის ხელისუფლების შეცვლა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი კეთილდღეობის გასამყარებლად ქვეყანაში, ისევე როგორც ევროატლანტიკური ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად და ჩვენი დაცულობის, ჩვენი უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. ის, რასაც ქართული ოცნება ქვეყნის შიგნით აკეთებს, დემოკრატიულ პროპორციულ არჩევნებზე დაპირების უკანწაღება და საზოგადოებაზე ძალადობა, პოლიტიკური ოპონენტების დევნა, პოლიციის და პროკურატურის მეშვეობით, ტროლების და ბოტების გამოყენება, ანტიდასავლური ღირებულებების პოპულარიზაციისთვის ქვეყნის შიგნით, ეს ყველაფერი აღელვებს არამხოლოდ ქართულ საზოგადოებას, არამედ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს. ჩვენ ვნახეთ მათ შორის ვიცე-პრეზიდენტის ყოფილი მრჩეულის კარპენტერის განცხადება, რომელიც პირდაპირ მიუთითა ამ წერილის მნიშვნელობაზე ქართულ ოცნებას, რომელიც არის ორივე პარტიის წარმომადგენლების მიერ შედგენილი. ქართული ოცნების ეს რეაქცია კი ცალსახად გვარცმუნებს, რომ ივანიშვილის რეჟიმი არის ძალიან დასუსტებული. ძალიან ბევრი არის ჩვენი მეგობარი, ზოგიერთი კონგრესის წევრი შესაძლოა
გარკვეულად სხვა პოზიციებს ან ვერსიებს აჟღერებდეს, რომელიც უმეტეს შემთხვევაში შესაძლოა მოკლებული იყოს ობიექტურ მოცემულობას ბიუჯეტის შესახებ კანონში. ვერ მოხდებოდა საქართველოს როგორც ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა, რომლის მიმართაც ამერიკის შეერთებული შტატები ახორციელებს მხარდაჭერას, მათ კანონში ეს ვერ მოხდებოდა, თუ კი საქართველოს გადაუხვევდა დემოკრატიული განვითარების გზას. ეს არის მარტივი ჭეშმარიტება. ჩვენი მთავარი ამოცანა ყველას, მათ შორის ამ ადამიანებს, მივაწოდოთ ზუსტი და სწორი ინფორმაცია. სულად მესმის საქართველოს პატარა ქვეყანაა, შესაბამისად მას არ აქვს ფუფუნება, რომ უარი თქვას დემოკრატიაზე, პროდასალურ განვითარებაზე, ახსენებენ ქართულ ოცნებას სამოქალაქო საზოგადოების წევრები და ამბობენ, რომ თუ კი არ გაითვალისწინებს ხელისუფლება რეკომენდაციებს დასავლელი პარტნიორებისგან და გადაუხვევს ამ გზას, არ ექნება თავისუფალი სასამართლო, მაშინ ინვესტიციებისთვის და უცხოური ინვესტორებისთვის მიმზიდველი აღარ იქნება ეს ქვეყანა. ანაკლიაში განვითარებული პროცესები კი პირდაპირი სიგნალია დასავლელი ეკონომისტებისთვის, ასევე ინვესტორებისთვის, რომ მათთვის აღარ იყოს საინტერესო საქართველოს. ამიტომ ოცნებას სამოქალაქო საზოგადოების წევრები ახსენებენ, რომ თუ კი ამ გზაზე სვლას გააგრძელებს, მაშინ ქვეყანა იზოლაციაში შეიძლება მოექცეს. ესეთი წერილი მე 30 წელია თითქმის საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობა მაქვს, ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთობა მაქვს, მე ესეთი რამ არ მინახავს. ანაკლიის კონსორციუმის დამფუძნებლების მიმართ დაწყებული სისხლის სამართლის წარმოებით მამ ხელი შეუშალა ამერიკული ინვესტიციების განხორციელებას ამ პორტის განვითარებისთვის. ეს რას ნიშნავს ჩვეულებრივ ადამიანურ ენაზე? ეს ნიშნავს, რომ თუ ქვეყანაში არ გვექნება დემოკრატია, თუ ამ ქვეყნის მიმართ ნდობა არ იქნება, მაშინ შესაბამისად არ იქნება ინვესტიციები, მაგრამ არავინ არ დააბანდებს ფულს ქვეყანაში, სადაც იციან, რომ სასამართლო პოლიტიკურია, ხელისუფლება პოლიტიკურ ოპონენტებს დევნის, ხელისუფლება უბრალოდ დიდარ ადამიანებს დევნის უკვე, არა უბრალოდ პოლიტიკურ ოპონენტებს, იმდენად შეშინებულია. თუ კი აქამდე ჩვენ ხშირად გვინახავს ტალღები პოლიტიკური ოპონენტების დონის, ეხლა უბრალოდ დიდარ ადამიანებსაც ერჩის ბიძინა ივანიშვილი გასაგები მიზეზების გამო. ამიტომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება ჩვენი მოსახლეობა, 20-20 არის შანსი. არის ძალიან ყურადსაღები საკითხი, რადგანაც შეერთებული შტატები არის საქართველოს მთავარი საერთაშორისო პარტნიორი, საერთაშორისო მხარდაჭერის თვალსაზრისით შეერთებული შტატები არის ყველაზე უმნიშვნელოვანესი პარტნიორი და ჩვენი მთავარი, როგორც აღნიშნე, მთავარი პარტნიორის რეკომენდაციები, მათი შენიშვნები და მათი შეშფოთება იმ საკითხებზე, რომელიც ეხება საქართველოში არსებულ პოლიტიკას, ნამდვილად მნიშვნელოვანი არის და ვფიქრობ, რომ ჩვენი ხელისუფლება კარგად გააცნობიერებს თუ რას წარმოადგენს ეს წერილი. მე არ ვიცი, რამდენად სერიოზულად უყურებს ხელისუფლება, მაგრამ თუ შევხედავთ დინამიკაში ამ განცხადებებს, ყოველი მომდევნო განცხადება უფრო მკვეთრი ხდება და უფრო მეტ კონკრეტიკას შეიცავს. მე ვფიქრობ, რომ არჩევნების მოახლოვებასთან ერთად ამ განცხადებების პათოსი და ვთქვათ კრიტიკა ასევე გაიზრდება კიდევ, თუ ხელისუფლება რეალურ რეფორმებს გაატარებს, მათ შორის საარჩევნო კანონმდებლობასთან დაკავშირებით, საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, ცხადია, ეს შეუწყობს ხელს ნდობის აღდგენას, ეს შეუწყობს პოლიტიკური პროცესების პარლამენტში გადატანას და არა ქუჩაში, ასე რომ ახლა ჯერი ხელისუფლებაზეა. მე შეგახსენებთ, რომ პირველი კრიტიკული წერილი ადამ კიზინგერმა და ჯო კონოლიმ გამოაგზავნეს დეკემბერში, ისინი დემოკრატიული პროცესებიდან გადახვევის გამო საყვედურობდნენ საქართველოს ხელისუფლებას. ამის შემდეგ ქართული ოცნების რეაქციები იმდენად არაადეკვატური იყო, რომ პასუხი უკვე რომელსაც 4 კონგრესმენი აწერს ხელს, გაცილებით უფრო მწვავე და კრიტიკული მივიღეთ. ნათია გვექსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. განუკითხაობა, რომელიც საქართველოში სუფევს, ბადებს ეჭვს, რომ მომავალი არჩევნების შესაძლებელია კორუმპირებული იყოს. გავლენიანი ამერიკული გამოცემა ვაშინგტონ ფრი ბეკონი ამერიკელი კონგრესმენების მიერ საქართველოს პრემიერ-მინისტრისთვის გაგზავნილ წერილ სტატიას უძღვნის. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი და კონგრესის წევრები ქართული ოცნების მმართველი რეჟიმისგან დაშინების კამპანიის შეჩერებას მოითხოვენ, ან ახალი ამერიკული სანქციებით იმუქრებიან. სტატიაში წერია, რომ ქართული ოცნების მთავრობამ მილიარდელი ბიძინა ივანიშვილის მეთაურობით ქუჩაში გამოსული
ამერიკული აქციის მონაწილეები ძალის გამოყენებით დაარბია, ასევე მმართველი პარტია პროამერიკული ოპოზიციის წევრების მიზანმიმართულად დევნის. სტატიაში ასევე წერია, რომ ამერიკელი კონგრესმენები მმართველ პარტიას აფრთხილებენ იმ რეპრესიული კამპანიის გამო, რომელიც საფრთხეს უქმნის ამერიკას და ევროკავშირის საქართველოსადმი მხარდაჭერას და ქვეყნის უკან ავტორიტარიზმისკენ აბრუნებს. სტატიის ავტორი წერს, რომ საქართველოს ეკონომიკა არსებული განუკითხაობის გამო ზიანდება, რაც რეგიონში ვლადიმერ პუტინის გავლენებს აძლიერებს. პოლიციელების ფოტოებს, რომლებმაც მთავარი არხის მეწილეს გიორგი რურუას იარაღი ჩაუდეს, დღეს თბილისის ქუჩებში გამოაკრავენ. მე ჩავუდე იარაღი, ამ შინაარსის პლაკატები რუსთაველის გამზირზე უკვე გამოჩნდა. სამოქალაქო აქტივისტები ფიქრობენ, რომ უკანონო დავალებების შემსრულებელი პოლიციელების ლუსტრაცია და მათი ვინაობის გასაჯაროება ერთადერთი საშუალებაა საზოგადოებამ აიძულოს სამართალდამცველები არ შეასრულონ უკანონო ბრძანებები. გიგლა თუმანიშვილი შემოგვიერთდება, ახლა პირდაპირ ეთერში გისმენთ გიგლა. დიახეთი ამ წუთებში დაიწყეს სამოქალაქო აქტივისტებმა კოსტავას გამზირზე და რუსთაველის გამზირზე პლაკატების გამოკრა. აი ასეთი პლაკატები მე ჩაუდე იარაღი გიორგი რურუას. იმ პოლიციელების ამსახველი პლაკატები გამოაკრეს დღეს სამოქალაქო აქტივისტებმა და მოძრაობას სირცხვილიას წევრებმა თბილისის ქუჩებში და ისინი ამბობენ, რომ ამ ღონისძიებით საზოგადოებამ უნდა იცოდეს ის იმ ადამიანების ვინაობა, ვინც 18 ნოემბრის ღამეს, როდესაც გიორგი რურუა ბრუნდებოდა სახლში, როგორც ისინი ამბობენ, მათ ჩაუდეს იარაღი. სწორედ ამის გამო ისინი ამ წუთებშიც აკრავენ პლაკატებს და სტიკერებს რუსთაველის გამზირზე და კოსტავას გამზირზე და ჩვენ შეგვიძლია მათ გავესაუბროთ პირდაპირ ეთერში და ვკითხოთ, რა არის აი ამ აქციის მიზანი და რას ეუბნებით საზოგადოებას საზოგადოებას ამ აქციით ვეუბნებით, რომ პოლიციელმა უნდა სცეს თავის მუნდირის პატივი და მოქალაქეს მის ხელმძღვანელობას მოსწონს თუ არა ის მოქალაქე არ უნდა ჩაუდოს იარაღი. მინდა რომ ეს იყოს ბოლო შემთხვევა, როდესაც პოლიციელი მოქალაქეს იმის გამო, რომ მოსწონს თუ არა მისი პოლიტიკური შეხედულება უდებს იარაღს. დიდი მადლობა. აი ასეთია შეფასება იმ ახალგაზრდების, რომლებიც აკრავენ თბილისის ქუჩებში პლაკატებს სამართალდამცველების გამოსახულებით, რომლებმაც დააკავეს გიორგი რურუა და როგორც ეს აქტივისტები ამბობენ, ჩაუდეს იარაღი, რის გამოც ის ახლა არის პატიმრობაში. გიორგი რურუა არის ასევე მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებელი და დამფინანსებელიც და ისინი ამბობენ, აქტივისტები ამბობენ, რომ სწორედ ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარია გიორგი რურუა, იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ის აფინანსებდა და მხარს უჭერდა ტელეკომპანია მთავარ არხს, ასევე იმ აქციებს, რომელიც მიმდინარეობდა თვეების განმავლობაში ქალაქის ქუჩებში. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ იმ ადამიანების და იმ აქტივისტების კომენტარები, რომლებიც დღეს დილიდან, როგორც გეკითხავთ, თბილისის ქუჩებში აი ასეთი გამოსახულების სტიკერებს აკრავენ. ბიძინა ივანიშვილმა და მისმა გარემოცვამ ჩათვალა, რომ საჭირო იყო მისი განეიტრალება და რუსულ მილიციურ სტილში ამ ადამიანების გამოყენებით, რომელთა პლაკატებსაც ჩვენ დღეს გავაკრავთ, ჩაუდეს მას იარაღი, სრულიად უტიფრად, ყოველგვარი ნივთიერი მტკიცებულების გარეშე არის ეს ადამიანი დაჭერილი და საქმე, როცა ტარდება ხოლმე სასამართლო პროცესები, ეს ნათლად ჩანს ხოლმე, რომ არავითარი ნივთიერი მტკიცებულება მათ არ გააჩნიათ, არც ყვალი არის იარაღის ნაპოვნი და არც ასე შემდგომ. და ეს ადამიანები, რომელთა პლაკატებსაც გავაკრავთ, არიან ამ სისტემის, ასე ვთქვათ, მონები. გვინდა საზოგადოებას ნათლად დავანახოთ და გავაცნოთ ის ჯიბის პოლიციელები და ამ სისტემის უსიტყვო შემსრულებლები, რომლებმაც გააყალბეს და პოლიტიკური კუთხით წაიყვანეს ის პროცესი, რაც გიორგი რურუას დაკავება იყო. ხელისუფლებას არ აწყობს და ეშინია იმ ადამიანების, რომლებიც საკუთარ პროტესტს ღიად გამოხატავენ. როგორც ვიცით, გიორგი რურუა არის მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებელი. აქედან გამომდინარე, ის არის ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარი. საპროტესტო აქცია და აქცია პერფორმანსი შეიძლება უწოდოთ ამას, რომელიც დღეს დაიწყო თბილისის ქუჩებში და როგორც გეკითხავთ, კოსტავას გამზირზე და რუსთაველის გამზირზე უკვე დაიწყეს სამოქალაქო აქტივისტებმა სპეციალური პლაკატების გაკვრა, რომელზეც არის ასახული გიორგი რურუას დამკავებელთა ვინაობა, სახელი და გვარი და ფოტო. გაგრძელდება პერმანენტულად და ისინი აპირებენ, რომ მთელ ქალაქში გააკრავნონ მსგავსი სტიკერები და პლაკატები, იქიდან გამომდინარე, რომ საზოგადოებამ უნდა იცოდნენ იმ ადამიანების ვინაობა, ვინც უკანონოდ დააკავა გიორგი რურუა და ის ახლა წინასწარ პატიმრობაში იმყოფება.
გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ვუბრუნდებით ისევ დღის ერთ-ერთ მთავარ თემას. შეგახსენებთ, რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, რომ სამეგრელოში გრიპის ვირუსით 22 წლის გოგო დაიღუპა. მისი მდგომარეობა მოულოდნელად დამძიმდა და ექიმებმა მისი გადარჩენა ვეღარ შეძლებს. მაკა ჩიხლაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მაკა, გისმენთ. კეთი იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ მხოლოდ ახალი მომხდარია ამბავი და მხოლოდ რამდენიმე წუთია მას შემდეგ გასული დაბეჯითებით იმაზე საუბარი რა იყო ახალგაზრდა ქალის გარდაცვალების მიზეზი ამ ეტაპზე შეუძლებელია. ექიმები ამბობენ, რომ შესაბამისი ექსპერტიზა უკვე დაწყებულია და ცხვირხახის არიდან აღებულია უკვე შესაბამისი ნაცხი იმისთვის, რომ დადგინდეს 100%-ით რა იყო ქალის გარდაცვალების მიზეზი, თუმცა ერთადერთი ვერსია, რომელსაც ამ დროისთვის განიხილავენ, არის სწორედ ვირუსი, რადგან ქალი ავადმყოფობდა 1 კვირის განმავლობაში, 2 დღის წინ მოხდა მისი გადაყვანა ზუგდიდის საავადმყოფოში და მას შემდეგ, რაც მდგომარეობა განსაკუთრებით დამძიმდა, გადმოიყვანეს პაციენტი ქუთაისში. დღეს კი დაფიქსირდა 22 წლის სალომე გოგუას გარდაცვალება, მისი გადარჩენა ექიმებმა ვერ მოახერხეს. ოჯახის წევრები ამბობენ და სწორედ აქედან ძაფრდება ეჭვი მის თაობაზე, რომ შესაძლოა საქმე გქონდეს ასევე ჩინურ გავრცელებულ ვირუსთან, რადგან დედა ყვება მთავარ არხთან საუბარში იმას, რომ ექიმებმა გადაუსვეს მას განსაკუთრებული შეკითხვები სწორედ ჩინეთთან დაკავშირებით, ხომ არ ჰქონდა პაციენტ შეხება ვთქვათ ჩინურ მაღაზიასთან ან ჩინეთის მოქალაქეებთან. სწორედ აქედან გამომდინარე ერთადერთი ვერსია, რომელიც ამ დროისთვის განიხილება, როგორც უკვე გითხარით, ეს არის კორონავირუსი, რომელიც ახლა აქტიურად არის გავრცელებული აზიაში. იმათმა ვერ იცნესო ქონია ფილტვების ანთება თქვენთანო სოფელშიო ქათმები გეყოლებათო ისაო საქონელი ღორი რაღაც უთხარი ქათმები გამიწყდა კარგ ახნის წინ მეთქი და მე არ ამყავს მეთქი ერთი ძროხა მყავს მეთქი ვირუსია ანუ ვირუსი რატო არის ამაზე საუბარი რა მნიშვნელობა აქვს მეთქი ვირუსთან აგვაქვს რაღაცა საქმეო და მე უთხარი სავირუსოდ მე არაფერი არ ამყავს მეთქი ჯერ ერთი და მეორე თქვა კიდევ მეთქი რომ მე თვითონ მითხრა ვინმე იყო თქვენთანო ან საზღვარგარეთიდან შემოსულიო ან ჩინელების მაღაზიები არისო ყველგანო ვინმესთან კონტაქტი ურთიერთობა ხო არ ქონიათო მე უთხარი არც არავინ არ არის აქ ახლო მახლოში არ არის მაღაზიები ვირუსზე ჰქონდათ ეჭვი და ამიტომ იყო ამის ლაპარაკი კორონავირუსთან დაკავშირებით არის თუ არა საფრთხეები ამ მიმართულებით საქართველოში ცოტა ხნის წინ ბრიფინგი გაიმართა ჯანდაცვის სამინისტროში, სადაც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ და ასევე სხვა კომპეტენტურმა პირებმა ისაუბრეს ამასთან დაკავშირებით, თუმცა როგორც მათ აღნიშნეს, განსაკუთრებული საფრთხე და საგანგაშო ვითარება ამ დროისთვის ქვეყანაში ამ მიმართულებით არ გვაქვს და ერთადერთი ქვეყანა რითაც ამ დროისთვის შემოიფარგლება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციების საფუძველზე ეს იქნება საინფორმაციო პოლიტიკა, მაგალითად საზღვრებზე სპეციალური საინფორმაციო ბანერები განთავსდება, სადაც შესაბამისი სიმპტომების მქონე მოქალაქეებს აღმოუჩნდებათ შესაბამისი დახმარება. ჯერჯერობით საბოლოო გადაწყვეტილება ახალ სამოქმედო ეტაპებზე მიღებული არ არის, ანუ ვაგრძელებთ მუშაობას ჩვეულებრივ რეჟიმში, მდგომარეობა საყურადღებოა, თუმცა არა საგანგაშო. ამდენად ჩვენ დღეს აქცენტს ვაკეთებთ საინფორმაციო კამპანიის გაძლიერებაზე, როგორც მოგზაურებისთვის, ასევე ქვეყანაში შემოსული პირებისთვის. საქართველოს საზღვრებზე, როგორც სახმელეთო, ისე საჰაერო საზღვრებზე დაიდგმება ბანერები. ვეცდებით, რომ ის იყოს სამ ენაზე, ქართულ, ინგლისურ და ჩინურ ენაზე. უხანის ქალაქიდან და შესაბამისი პროვინციიდან ჩამოსული ადამიანები, ჩინელები თუ სხვა ეროვნების წარმომადგენლებს მიეცემათ ინფორმაცია, რომ თუ აქვთ ეს ჩამოთვლილი იქნება რა სიმპტომები, ვის უნდა მიმართონ, სად უნდა დარეკონ და ასე შემდეგ. 22 წლის სალომე გოგიას შემთხვევასთან დაკავშირებით განსაკუთრებით საყურადღებოა ის, რომ მას ყავს 2 მცირეწლოვანი შვილი, რომლებიც ასევე ავადობდნენ ამ დღეების განმავლობაში და სავარაუდოდ მათაც დაჭირდებათ განსაკუთრებული ყურადღება და კვლევა იმასთან დაკავშირებით, რომ მათი ზუსტი დიაგნოზით დადგინდეს. მაკა ჩიხლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩინეთში კი კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა იზრდება, კარანტინში 500-ზე მეტი ადამიანია მოთავსებული. ინფიცირების შემთხვევები რამდენიმე ქვეყანაში, მათ შორის მექსიკასა და შეერთებულ შტატებში დაფიქსირდა. ვირუსის გავრცელების რისკიდან გამომდინარე, უჰანის მთავრობამ აეროპორტების არკინიგზო მიმოსვლები და პროვინციიდან გასასვლელები ჩაკეტა და მოსახლეობას რეგიონიდან გასვლა დროებით აუკრძალა. განსაკუთრებული კონტროლია დაწესებული ევროპის ქვეყნებში ჩინეთიდან ჩასული მგზავრების მოწმება აეროპორტშივე ხდება. ცნობილია, რომ ვირუსი ადამიანიდან ადამიანზე საკმაოდ სწრაფად გადადის და პნევმონიით რთულდება. ბოლო მონაცემებით ვირუსით 17 ადამიანი გარდაიცვალა.
პროკურატურის ყოფილი მაღალჩინოსნის მირზა სუბელიანის შვილს ამ წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში დავით სარალიძის ყოლობის საქმეზე კითხავენ. ბოლო 2 დღეა ეს საქმე მოწმეთა ჩონებებით თავდაყირა დადგა და გუშინ პროკურატურამ დააანონსა, რომ ყოლობაში ბრალდებულ გიორგი ჯანაშიას, რომელსაც 11 წლით ჰქონდა სასჯელი, მის ჯილის საპროტესტო გარიგებას გაუფორმებს. მისთვის სასჯელის შემსუბუქება მას შემდეგ დადგა დღის წესრიგში, რაც მან 2 წლიანი დუმილი დაარღვია და პროკურატურის ყოფილი მაღალჩინოსნის მირზა სუბელიანის ოჯახის წევს მიხეილ კალანდიას ხელი დაადო. ქეთა ციცქიშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში, გისმენთ ქეთა. Ეხეთ იმის მიუხედავად, რომ უკვე ცნობილია, რომ პროკურატურა ამავე საქმეზე მსჯავრდებულს გაუფორმებს საპროცესო შეთანხმებას, დღეს მაინც პროკურორი ჯიუტად ამბობდა იმას, რომ ამ მსჯავრდებულებს ახალი ინფორმაცია პროკურატურისთვის არ მიუწვდიათ, უბრალოდ მიაწოდეს და გაიმეორეს კიდევ ერთხელ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მათ დაინახეს მიხეილ კალანდია ბასრის საგნით ხელში, რომელიც აყენებდა დავით სარალიძეს ჭრილობებს. ჩვენ პროკურორს ვკითხეთ, თუ ახლა ამ ადამიანების ადვოკატები ამტკიცებენ, რომ ეს ბავშვები მაშინ როდესაც დააკავეს, მაშინაც აძლევდნენ იგივე ჩვენებებს, თუმცა მაშინ ეს ყველაფერი პროკურატურისთვის რატომღაც საყურადღებო არ იყო, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ბრალდებას ვკითხეთ, ჩვენ როდის იტყუებოდა პროკურატურა მაშინ, როდესაც ამბობდა, რომ მაშინდელ ბრალდებულებს, ანუ ბარბაქაძეს და ჯანაშიას არ ჰქონდათ მიცემული ჩვენებები მიხეილ კალანდიას წინააღმდეგ, თუ ახლა იტყუებიან, როდესაც ამბობენ, რომ ამ ადამიანებს 2 წლის მერე გაახსენდათ, რომ მიხეილ კალანდიას ხელში ეჭირა რაღაც ბასრის საგანი და ურტყავდა დავით სარალიძეს. ამასთან დაკავშირებით პროკურორს პასუხი არ აქვს, მხოლოდ იმას გვეუბნება, რომ არ იცის, რომელმა პროკურორმა და მისმა რომელმა კოლეგამ გააკეთა ეს განცხადებები, თუმცა ალბათ მაყურებელს კარგად ახსოვს, იმ პერიოდის განმავლობაში პროკურორი ზვიად ფხაკაძე როგორ ამტკიცებდა, რომ კალანდიას წინააღმდეგ არანაირი სამხილი მათ არ ჰქონიათ. გუბუმ, რომელიც ასევე იმყოფებოდა შემთხვევის ადგილზე, სასამართლო პროცესზე დაკითხვის პროცესში განმარტა და განაცხადა, რომ მან საკუთარი თვალით დაინახა უშუალოდ ბრალდებულ მუკლს მოქმედებები, დაინახა უშუალოდ მუკლს მოქმედება გარდაცვლილ დავით სარალიძესთან მიმართებაში, ეს იყო დაკავშირებული იმასთან, რომ მუკლს მიაყენა დარტყმა დავით სარალიძეს. როდის იტყუებოდა პროკურატურა? ეხლა თუ მაშინ, როდესაც ამბობდა, რომ ეს ადამიანები არ აძლევენ მიხეილ კალანდიას წინააღმდეგ ჩვენებას, მათ არ დაუნახავთ, რომ რამე ეჭირა კალანდიას და დაარტყა დავით სარალიძეს. მაშინ იტყუებოდა პროკურატურა, თუ ეხლა არის ტყუილი ის, რომ ამ ადამიანებმა დაინახეს, რომ მიხეილ კალანდიას ეჭირა რაღაც ბასრის საგანი და ურტყავდა დავით სარალიძეს. მოდით კონკრეტულად ვისაუბროთ, ანუ თქვენ უშუალოდ თუ შეგიძლიათ რომ დამისახელოთ, რადგან მე პირადად ამ ეტაპზე არ ვარ დავასრულებ, ამ ეტაპზე არ ვარ გაცნობილი განცხადებას რომელიმე საჯარო მოხელის მხრიდან, უშუალოდ მე პირადად არ ვიცნობ რომელიმე სხვა ჩემი კოლეგის მხრიდან გაკეთებულ განცხადებას უშუალოდ გ-ბუსთან და გ-ჯუსთან დაკავშირებით. ჩვენ ასევე მიხეილ კალანდიას ადვოკატსაც ვკითხეთ, რა თქმა უნდა, იმ საპროცესო გარიგების შესახებ, რომელიც გიორგი ჯანაშიას უფორმდება, რადგან როგორც ცნობილია, მან მიხეილ კალანდიას წინააღმდეგ მისცა ჩვენება და ადვოკატი ამბობს, რომ იმის საპროცესო შეთანხმებების გაფორმების ნაცვლად სახელმწიფო ბრალდებას ურჩევნია გამოიძიოს ამ საქმის კიდევ ერთი ფიგურანტის გიორგი მენაბდის მიმართულებით. ეს საქმე ვინ დაჭრა გიორგი მენაბდე, ის კონკრეტულად არ ასახელებს სახელს და გვარს, თუმცა საზოგადოებისთვის ცნობილია და ეს ბევრჯერ თქვა მედიითაც, რომ ეს არის უკვე მსჯავრდებული დღ, რომელიც მსჯავრს იხდის არა გიორგი მენაბდის დაჭრის გამო, არამედ ცრუ ჩვენების მიცემის გამო. ადვოკატი ამბობს, რომ აუცილებლად გიორგი მენაბდი არის ამ მიმართულებით დასაკითხი და შესაბამისად, როდესაც ამ მკვლელობის ამ ეპიზოდს მოეფინება ნათელი, საქმე თავის ადგილზე დავაგდება. საპროცესო შეთანხმებით ამ საქმის დამთავრება არის გენერალურ პროკურატურაში ახალი გენერალური პროკურორი მოვლენილი ადამიანის მიერ შემოთავაზებული ვარიანტი, რომლის გატარებას აპირებს ხელისუფლება, მაგრამ მე მათ პირდები, რომ ნაცვლად იმისა, რომ საპროცესო შეთანხმებაზე დაიწყონ ლაბარაკი, ურჩევს დაიწყონ დაუყოვნებლივ ეფექტური გამოძიება გიორგი მენაბდის სისხლის სამართლის საქმეზე, მისი დაჭრის ფაქტის გამო, გაარკვიონ თუ ვინ დაჭრა გიორგი მენაბდე, რატომ დაჭრა, პარალელურად მიიღებენ პასუხს. ეს ჭრილობა მისთვის მიყენებული არის 51 სკოლელის მიერ, რომელსაც ძალიან აინტერესებდა სარალიძის მდგომარეობა და იგი დაეხმარა სარალიძეს თავის ქმედებს. ამას ვამბობ მხოლოდ და მხოლოდ.
სულ რამდენიმე წუთში დაიწყება პროცესი და ამ პროცესზე დღეს ექსპერტების გარდა დაიკითხება ამ საქმის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მოწმე მირზა სუბელიანის შვილი ას, რომელიც ახლაც არის არასრულწლოვანი, ის მან უნდა მოუყვეს სასამართლოს კიდევ ერთხელ, რატომ დაურეკა მის დეიდაშვილს მიხეილ კალანდიას, რის გამოშთხოვა მან დახმარება და რას მოჰყვა ის სისხლიანი გარჩევა და ორი არასრულწლოვანის სიკვდილი. კეთაცისკიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რუსთაველის გამზირზე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე სარემონტო სამუშაოები უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. ტერიტორიაზე დაგებული ფილები თითქმის მთლიანად აყრელია. რუსთაველის გამზირზე გავლა პრაქტიკულად შეუძლებელია. სარემონტო სამუშაოები საპროტესტო წარწერების ფონზე მიმდინარეობს. რუსუდან ჯაბანიშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რა ხდება დედაქალაქის მთავარ გამზირზე. ეხის მწვანე ღობე, რომლითაც გუშინ დედაქალაქის მერიამ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია შემოღობა, დღესაც რა თქმა უნდა რჩება ადგილზე და ამ ღობეზე რჩება ის წარწერებიც, რომელიც გუშინ საპროტესტო აქციის მონაწილეებმა აქ პროტესტის ნიშნად დატოვეს. ამის პარალელურად იმ შემოღებულ ტერიტორიაზე, სადაც დედაქალაქის მერიამ დაიწყო რეაბილიტაცია, დღესაც მიმდინარეობს სამუშაოები და მუშები ფილებს ყრიან ამ ტერიტორიაზე. თავს ამ პროცესს არასამთავრობო სექტორი აფასებს როგორც სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვად. მესამე სექტორში ამბობენ, რომ არანაირი აუცილებლობა არ არსებობდა, რომ ასეთი ტიპის ჯებირებით შემოეღობა ტერიტორია და რომ ისინი მოუწოდებენ დედაქალაქის მერიას წინასწარ დაფიქრდნენ ხოლმე სანამ ასეთი ტიპის სარისკო გადაწყვეტილებებს მიიღებენ. მესამე სექტორში ამ გადაწყვეტილების კანონიერებასთან დაკავშირებითაც აქვს პრეტენზიები. როგორც გაირკვა კონტრაქტორ კომპანიას სულ რაღაც გუშინ აცნობეს იმის თაობაზე, რომ მათ უნდა დაეწყოთ საქმიანობა, ეს ნამდვილად არ ჯდება არანაირ ლოგიკაში. მე ვფიქრობ, რომ ეს არის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა, იმიტომ რომ მოქალაქეებს უნდა შეეძლოთ თავისუფლად თავიანთი აზრის გამოხატვა, პროტესტის გამოხატვა და ამ ხრივ ეს წარმოადგენს შეზღუდვას ამ უფლებისა, იმიტომ რომ აუცილებელია იმისა, რომ შემოღობილიყო ეს ტერიტორია არ არსებობდა. ეს უფრო უკავშირდება მათი შეფასების რაღაცებისგან თავის დაცვას და პრევენციას, წინასწარ პრევენციული ღონისძიებების მიღებას, რომ იქ ფართომასშტაბიანი შეკრება არ მოხდეს ადამიანების. ხვალ თუ დაანონსებენ ან ზეეგნო მომდევნო დღეებში ადამიანები რომ იქ იკრიბებიან და ბუნებრივია ეს სივრცე იქნება შეზღუდული, ასეთ შემთხვევაში ეს მცირე რაოდენობის შემთხვევაშიც კი შესაბამისად დააყენებს ღირსშესანიშნავი საკითხს, მათ რუსთაველის გამზირი უნდა გადაკეტონ თუ არ უნდა გადაკეტონ. არ ვიცი რას ემსახურება ხელისუფლების გადაწყვეტილება, თუმცა ამ რეალობის გათვალისწინებით უცნაური გადაწყვეტილებაა ნამდვილად. დედაქალაქის მერიამ გუშინ მოულოდნელად შემოღობა ეს ტერიტორია და ყოველთვის მოულოდნელად დაიწყო სარეაბილიტაციო სამუშაოები. აქ უნდა დაიგოს ახალი ფილები, როგორც მერიაში და იმ კომპანიაში აცხადებენ, რომელიც ატარებს ამ სამუშაოებს. დაახლოებით, როგორც მინიმუმ 2 თვე გაგრძელდება ეს სამუშაოები, თუმცა არც მერიაში და არც კომპანიაში არ გამორიცხავენ, რომ ცოტა უფრო გახანგრძლივდეს დროში ეს სამუშაოები და უფრო დიდი დრო დაჭირდეს ამ სამუშაოების დასრულებას. რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პარლამენტის წინ მიმდებარე ტერიტორიიდან პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნება შესაძლოა სულ მალე კოლექტიურ ორჯონი კიდევ იქცეს. ქართულ ოცნებას და მის მხარდამჭერებს ღია წერილით მიმართავს მამუკა ხაზარაძე. პოლიტიკური მოძრაობის ლიდერი მოუწოდებს ივანიშვილის ხელისუფლებას გაითვალისწინოს ევროპარლამენტარების და ამერიკელი კონგრესმენების გზავნილები, რომელსაც ქართული ოცნების პროპაგანდისტები ცდილობენ მინიმუმამდე დაიყვანონ. აშკარაა, რომ ეს შეუქცევადი პროცესია, რომ საერთაშორისო საზოგადოების მძაფრი კრიტიკა, უნდობლობა, ნეგატიური დამოკიდებულება, პოლიტიკური კრიზისი გაღრმავდება და დღევანდელი ხელისუფლება ქვეყანას საერთაშორისო იზოლაციაში მოაქცევს. თქვენი ლიდერის მიერ წარმოებულმა კურსმა სულ მცირე ხანში შეიძლება დაგვაკარგინოს ის, რასაც 30 წლიანი ბრძოლით, შრომით და გამარჯვებებით მივახციეთ. თუ ასე გაგრძელდა, თქვენი პარტია სულ მალე შეიძლება კოლექტიურ ორჯონი კიდევ იქცეს, წერს ხაზარაძე ღია წერილში. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი არ გამორიცხავს, რომ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე შალვა თადუმაძე გახდეს. მზია თოდუა ყოფილი გენერალური პროკურორის პიროვნულ და პროფესიულ თვისებებზე საუბრობს და ამბობს, რომ მოსამართლეობის კანდიდატებიდან შალვა თადუმაძე საუკეთესოა.
იმ მოკლე დროში რაც ჩვენ გვქონდა ახლა ურთიერთობა ბატონ შალვას ვახასიათებთ ერთ საუკეთესო პროფესიონალად და ყველაზე მთავარი რაც თავმჯდომარეს უნდა გქონდეს ეს არის რომ მას შეუძლია ურთიერთობა დაამყაროს არის ძალიან გაწონასწორებული და თავისი საქმის კარგი მცოდნე. შეიძლება ის გახდეს თავმჯდომარე? არ შეიძლება. მე არ გამგონია. ვაკის პარკში სასტუმრო ბუდაპეშტი ისევ აშენდება. მერიამ ინვესტორისთვის მიცემული პირობა არ შეასრულა, რის გამოც ტერიტორიის მფლობელი ამბობს, რომ იძულებულია სასტუმრო ისევ ვაკის პარკში ააშენოს. ერთი წლის წინ კახი კალაძე ამაყობდა, რომ მიაღწია შეთანხმებას ტიფლის დეველოპმენტთან, რომ სასტუმრო ბუდაპეშტს ვაკის პარკში აღარ ააშენებდნენ. თუმცა ირკვევა, რომ ინვესტორს ადგილმონაცვლეობა არ გაუკეთეს, სანაცვლოდ სხვა ტერიტორია არ მისცეს და ერთწლიანი უშედეგო მოლაპარაკებების შემდეგ ის იძულებულია ისევ ვაკის პარკში დაიწყოს. რითი ხსნიან ქართული ოცნების დეპუტატები ამ დარღვეულ პირობას? მაკა ანდრონიკაშვილი გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. გისმენთ მაკა. ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლებს ამ საკითხთან დაკავშირებით ახსნა არ აქვთ. ერთადერთი რაც მათი მხრიდან ისმის კითხვის საპასუხოდ არის აგრესია და გაღიზიანება. დღეს ჩვენ შეფასება და განცხადების გაკეთება ვთხოვეთ თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს ირაკლი ზარქვას გაღიზიანა დასმულმა კითხვამ და თქვა ის, რომ ერთადერთი ბრალდებული მოლაპარაკებების ჩაშლაში არის თავად ინვესტორი, რადგან დედაქალაქის მერია მას შესთავაზა არაერთი ალტერნატიული ფართი, რომელზეც ინვესტორი არ დათანხმდა. ზარქვა ამბობს ცალსახად იმასაც, რომ ინვესტორი განცხადება იმის შესახებ, რომ ვაკის პარკში დაიწყებს სასტუმრო ბუდაპეშტის მშენებლობას არის მხოლოდ მისი სურვილი, რადგან ქართული ოცნების ხელისუფლება ზარქვას მტკიცებით არ დაუშვებს იმას, რომ ვაკის პარკში მოხდეს რაიმე ტიპის მშენებლობა, მათ შორის სასტუმრო ბუდაპეშტისა, რაც ნიშნავს იმას, რომ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ინვესტორს აქვს უფლება მშენებლობის დაწყების და არ არსებობს დარღვევა მშენებლობის ნებართვასთან დაკავშირებით, იქნება უგულვებელყოფილი და ინვესტორის უფლებებიც იქნება დარღვეული. ზარქვას ერთადერთი განცხადება, რომელიც ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით მოვისმინეთ, არის ის, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ინვესტორის უფლებებს დაარღვევს და ამ მშენებლობის უფლებას არ მისცემს. ჩვენი ადმინისტრაციის ხელმძღვანელობის პერიოდში ვაკის პარკში ეს მშენებლობა ვერ გაგრძელდება. რაც შეეხება თქვენს ამ პრეტენზიას, ვერ მივიღებ, იმიტომ რომ არ გაქვთ ინფორმაცია, ან უბრალოდ ცდილობთ რომ დეზინფორმაცია და შეცდომა შეიყვანოს საზოგადოება. კიდევ ერთხელ გეუბნები, იმიტომ რომ შეთავაზება იყო რამდენიმე ამ ინვესტორისთვის მონაცვლეობაზე მიწის მონაცვლეობა, ამიტომ გეუბნებით, არ გაქვთ ინფორმაცია და ჯობია უკეთესად გაერკვეთ საკითხს, სანამ კითხვას დასვამთ. რამდენიმე შეთავაზება იყო, უბრალოდ ინვესტორი უარზე იყო, იმიტომ რომ 7 მილიონი დოლარის ღირებულების მიწის შეთავაზება მარტივი არ არის. იყო რამდენიმე შეთავაზება ოფერი გაკეთებული მერიის მხრიდან, თუმცა ეს შეგიძლიათ ინვესტორთან გადამოწმოთ, თუმცა ინვესტორი უარზეა და ბუნებრივ ეს მოლაპარაკებები გრძელდება. ირაკლი ზარქვა დღეს ყველა კითხვამ გააღიზიანა, მათ შორის იყო დედაქალაქის მერიის მიერ გახარჯული საწვავი და ავტომობილები, რომელთაც მერიის მაღალჩინოსნებს ემსახურება. საუბარია იმაზე, რომ 353 მანქანა ემსახურება დედაქალაქის მერიას და 2019 წელს გახარჯულია 1.600.000 ლარის საწვავი. ზარქვა ამბობს, რომ ეს საწვავი მიმართულად და მიზნისთვის იხარჯება და შესაბამისად ოპოზიციის ბრალდებები იმის შესახებ, რომ იხარჯება მეტი საწვავი არის არასწორი. ოპოზიცია პასუხობს ირაკლი ზარქვას და ამბობს, რომ ტყუილია ინფორმაცია, თითქოს ამ 353 ავტომობილში შედიან ინსპექტირების ავტომობილები და ასევე ნაგვის ავტომობილები. ზედამხედველობის სამსახური, რომ ჩვენ აღჭურვეთ ყველა ფუნქცია მოვალეობებით და ბუნებრივია აღჭურვეთ დამატებითი შესაძლებლობით, ეს არის ავტომობილების ყიდვა და თქვენ იცით, რომ ავტომობილები შევით. არა მხოლოდ ავტომობილები, არამედ რესურსი, მათ შორის ადამიანური რესურსების დავამატეთ და მომავალში სავარაუდოდ კიდევ გავზრდით, იმიტომ რომ საჭიროება არის ამის. ბუნებრივია, ეს ნიშნავს იმას, რომ გაცილებით მეტი საწვავი დაიხარჯება და გაცილებით მეტი, ასე ვთქვათ, დანახარჯი, საოპერაციო დანახარჯი ექნება ამ ყოველივეს. ეს რას ნიშნავს, რომ მიუხედავად იმ დანახარჯისა, უკუგებაც აქვს ბიუჯეტს, ეს არის დაახლოებით 30 მილიონი მარტო უკანონო მშენებლობების აღკვეთიდან და დაჯარიმებული ობიექტებიდან. ამიტომ ჩვენ რო ვსაუბრობდით გადაჭარბებულ შემოსავლებს, ეს მათ შორის არის ის შემოსავლები, რომელიც არის ქონებიდან შემოსავლელი, ეს არის მათ შორის ჯარიმებიდან შემოსავლელი, უკანონო და უნებართო მშენებლობიდან და შემდეგ. ბუნებრივია, ეს იწვევს ხარჯების ზრდას და ეს მომავალშიც გაიზრდება. ტყუილია, როცა საუბარია რომ დედაქალაქის მერიას ემსახურება 353 ავტომობილი, ამ ავტომობილებში ნაგვის ავტომობილები ნამდვილად აღრთვებოდა.
საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე რო ხარ და რო ამბობს ოპოზიცია რომ 353 ავტომობილი ემსახურება მერიას, როგორმე უნდა გაარკვიო რომ ეს ამაში არ შედის ნაგვის ავტომობილები და სატრანსპორტო სამსახურის მაგალითად ავტობუსები, ხო? ეს ძალიან მარტივია. ეს 353 ავტომობილი არის ის, რომელიც მათ შორის თანამდებობრივად ემსახურება მათ საკრებულოს თავმჯდომარეს, მოადგილეებს, ფრაქციის ხელმძღვანელებს, იგივე მერს, მერის მოადგილეებს, საქალაქო სამსახურის უფროსებს, გამგებლებს, მათ მოადგილებს და ასე შემდეგ. ეს არის ის ავტომობილები, რომლებსაც გამოიყენებენ პირადი ფუფუნებისთვის. ირაკლი ზარქოა კმაყოფილი ჩანდა მხოლოდ ბრიფინგის დასაწყისში, სანამ მას მედიის წარმომადგენლები კითხვებს დავუსვამდით, მაშინ როდესაც ზარქოამ ისაუბრა იმაზე, რომ 2020 წლის ბიუჯეტი დაზუსტდა და გაირკვა, რომ 400 მილიონი ლარით მეტი იქნება დედაქალაქის ბიუჯეტი, თუმცა ამ 400 მილიონში შედის როგორც შემოსულობები, ასევე იმ 2019 წელს გადმოყოლილი თანხები იმ პროექტებიდან, რომლის შესრულებაც 2019 წელს ვერ მოხერხდა. ეს მაკა ანდრონიკაშვილი იყო. იუსტიციის მინისტრი მთავარის კითხვებს გაექცა. ციხეებში ეგრეთ წოდებული ოფშაკების შეგროვებასა და კრიმინალური ავტორიტეტების მიერ საპყრობილების მართვაზე დასმულ კითხვას თეატოლოგიანმა არ უპასუხა. ციხეებს კრიმინალური ავტორიტეტები რომ მართავენ, ამას მთავართან ყოფილი პატიმარი ადასტურებს. მან დეტალებზე ისაუბრა და თქვა, რომ პენტენციური დაწესებულებების თანამშრომლები მაყურებლების ინფორმატორები არიან. პატიმრების ზარებს უსმენენ და უყვებიან მათ ვინ, ვისთან და რა მიზნით დარეკა. ასევე უყვებიან იმ წერილებისა და საჩივრების არსაც, რომელსაც მსჯავრდებულების საკნიდან აგზავნიან. ამის შემდეგ კი მათზე უკვე ტერორი იწყება. ომბუდსმენის აპარატი გეგმავს ოფიციალურად მიმართოს პროკურატურას სახალხო დამცველის ანგარიში მოყვანილი მსგავსი ფაქტების გამოსაძიებლად. იუსტიციის მინისტრმა კი, როგორც უკვე ვთქვით, ამ საკითხზე საუბარი ჩვენთან არის სურვა. ჩვენი გადამღები ჯგუფი თია წულუკიანისგან მისმა დაცვამ ძალის გამოყენებით განარიდა. ვასაკეთებთ უკაცრავად. მაცადეთ კითხვის დასმა. ერთი წუთი უკაცრავად რა ვასაკეთებთ უკაცრავად. მაცადეთ კითხვის დასმა. გამარჯობა. პატიმრები ღიად ალაპარაკდნენ მედიასთან ოფშიაკზე. როგორ იქცევით უკაცრავად? ქალბატონო თია, ერთ კითხვაზე ვიპასუხეთ. ეს იყო არაფორმალური სატელეფონო კომუნიკაცია საქართველოს გენერალურ პროკურატურასთან. ჩვენ გეგმავთ, რომ ოფიციალურადაც მიმართოთ. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მივაწოდოთ მათ ისეთი ფაქტები და საკითხები, რომელიც მათ დაეხმარებათ იმაში, რომ მათ შესაბამისი ოპერატიულ სამწებრო და საგამოძიებო მოქმედებები განახორციელონ. ბუნებრივია არაეფექტური გამოძიების არაერთი შემთხვევა გვინახავს, მაგრამ ამ კუთხით არასდროს იმედს არ ვკარგავთ. ყოველთვის ვასწრებთ შესაბამის საგამოძიებო ორგანოს, გვაქვს გარკვეული წარმატებული მაგალითების და იმედს ვიტოვებთ, რომ ესე ვთქვათ, ყოველთვის იმედი გვაქვს, რომ გარკვეული შედეგი მოყვება ამ ყველაფერს. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა უკვე დაიწყო შემოწმება იმ ვიდეო მასალის, რომელიც იუსტიციის მინისტრმა სახალხო დამცველს პარლამენტში ციხეებთან დაკავშირებული ხმაურიანი ანგარიშის წარდგენისას ერთგვარ კომპრომატად წარუდგინა. ინსპექტორის სამსახური შეისწავლის, რამდენად კანონიერადაა მოპოვებული შენახული კადრები, რომელშიც როგორც თეატოლოგიანმა თქვა, ციხის საკანში სახალხო დამცველის წარმომადგენლის მიუღებელი ქცევა ასახული. მღვდელმონაზონ ანდრია სარიასთვის მსახურების აკრძალვას თეოლოგი გიორგი ტიგინაშვილის შურის ძიება თაფასებს. მისი აზრით, კიდევ ერთ სასულიერო პირს ეს სასჯელი საპატრიარქოს გაკრიტიკების და სიმართლის თქმისთვის დააკისრეს. მღვდელმონაზონ ანდრია სარიას მღვდელმოქმედება, რომ აეკრძალა, ამის შესახებ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ბრძანებაშია ნათქვამი. დოკუმენტში წერია, რომ გაფრთხილების მიუხედავად მღვდელმონაზონი ანდრია სარია კვლავ განაგრძობს მართლმადიდებელი ეკლესიის იერარქებისა და საპატრიარქოს მიმართ მასმედიის საშუალებებით შეუბრალწყოფელი განცხადებების და დაუსაბუთებელი ბრალდებების გაჟღერებას. ამის გამო ანდრია სარიას აეკრძალა მღვდელმოქმედება და მიეცა დრო სინანულისთვის. ეს არის ანგარიშწორება, რევანში და შურისძიება საქართველოს საპატრიარქოს მხრიდან ყველა იმ ადამიანის მისამართით, ვინც პრობლემებზე ღიად და გამჭვირვალედ საუბრობს. ის ორი კანონი, რომელიც მიუსადაგეს მამა ანდრია სარიას, რა თქმა უნდა, არის სავსებით არარელევანტური და შეუსაბამო შინაარსობრივი წყებიდან გამომდინარე, რადგან ამ შემთხვევაში მას არ მიეცა საშუალება, რომ ამა თუ იმ საკითხზე, რაზედაც იგი აპელირებდა სხვადასხვა დროს, წარმოედგინა სამხილები, მტკიცებულებები და არგუმენტები.
ოკუპირებულ ხდუნლეთი წინაგარას მიმდებარე ტერიტორიაზე სამხედრო საინჟინრო ტექნიკის ინტენსიურ გადაადგილებაზე საუბრობს მოსახლეობა. ტექნიკის გადაადგილების კადრებს მოძრაობა ძალა ერთობაში აავრცელებს. დავით კაცარავას თქმით, ამ ეტაპზე რთულია რაიმეს თქმა, თუმცა იქ შესაძლოა კიდევ ერთი ახალი სამხედრო ობიექტი აშენდეს. ბერშუეთან ახლო მდებარე სოფელ წინაგარას ბაზა სწორედ ის ადგილია, რომელიც ავტობანთან რამდენიმე კილომეტრითაა დაშორებული. ადგილობრივებთან საუბრისას ჩვენ დავადგინეთ ის, რომ დანიშნულება არის რაღაც სამხედრო ობიექტი შენდება. წინაგარის ბაზა, გახლავთ ის ბაზა, რომელიც ავტობანთან რამდენიმე კილომეტრში მდებარეობს. ორჭოსანის ბაზის პარალელურად ის წარმოადგენს, ბუნებრივია, საკმაოდ სერიოზულ საფრთხეს. არა პროტესტებს ჩვენი ხელისუფლება ამ უკანონო მშენებლობას, მით უმეტეს სამხედრო დანიშნულების ობიექტი უნდა აშენდეს როგორც წესი და კვლავ თავისი სიჩუმით, თავისი არ გაღიზიანების პოლიტიკით მხოლოდ და მხოლოდ ხელს უწყობს ოკუპანტებს. ხელფასების გაზრდა, სამუშაო პირობების გაუმჯობესება, უქმე დღეებში დასვენება და ზეგანაკვეთური საათების განსხვავებული ტარიფით ანაზღაურება. ამ მოთხოვნებით ქუთაისში ქართულ-ინდური მეტალურგიული ქარხნის 200-მდე მუშა გაიფიცა. აქციის მონაწილეების თქმით, ისინი სამუშაო პროცესს მანამ არ აღადგენენ, ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. ქარხნის ადმინისტრაციაში გაფიცულ მუშებს არ პასუხობენ. მოთხოვნა არის სამუშაო პირობების გაუმჯობესება, ანაზღაურება პირველ რიგში რაც გვინდა დაზღვევა არ გვაქვს, მუშაობთ უკვე 8 თვეა, 9 თვეა მუშაობთ, დაზღვევა არ გვაქვს ელემენტარ რაღაცა რომ დაგვჭირდეს. მაგას ვიტყობთ რა და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას. მეც არაფერს. ამაზეც არ არიან თანახმად. თელი ქარხანა გაათვალე, გამოსწორე და გავიფიცეთ მე რომ რაღაცა ელემენტური რაღაცა მოგოც მოყვა რა გარემო არის სანშინი და ხელფას არანაირი ყურადღებას ვაგაც მომატება ხელფას ელემენტური რაღაცა რომ 12 საათ ხო 8 საათის მერე იყოს ეს ზეგანაკვეთი ან ამ რამე არ ასხსენება არ არის საერთოდ და ეხლა პირობა 10 საცმელი 10 რაღაცა შეიძლება ფეჩატკი 4 დღე მუშაობა და 4 დღეში ერთხელ მოაქვენა იგი ლარიანი ფეჩატკი. ხარისხი დღეში იხევა და 3 დღე დავდივა ტიტული ხრევით ქვამუშებენ იქ. სამართალდამცველების უფლებამოსილების გადამეტებისთვის სტრასბურგში ჩივილს აპირებს ილიას უნივერსიტეტის სიმართლის ლექტორი გიორგი მომლაძე იმ აქტივისტებს შორის არის, რომელიც 31 დეკემბერს პარლამენტთან კარვების აღების გაპროტესტების გამო დააკავეს, თუმცა გუშინ მოსამართლემ ადმინისტრაციულ ნაწილში სრულად გაამართლა. სამართლის ლექტორი დაკავებისას დაშავდა და პოლიციელების მიერ მანქანაში ძალით ჩასმის დროს დაზიანებები ორივე ფეხზე მიიღო. მომლაძის თქმით, გამომართლებელი გადაწყვეტილება იმის დადასტურებაა, რომ მოძალადე პოლიციელები უნდა დაისაჯონ და მთელ პასუხისმგებლობას დამოუკიდებელ საგამოძიებო უწყებას სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს აკისრებს. დადასტურდა, რომ მე არანაირი სამართალ დარღვევა არ ჩამიდენია, უკვე ფორმალურად დადასტურდა ეს, შესაბამისად პოლიციის მიერ განხორციელებული ძალადობა ჩემს მიმართ არის სრულიად ამაზრზენი და ეს არის ჩვეულებრივი ტერორი, ყველა სამართლებრივ გზას ამოუწურავთ შიდა დონეზე და გავამზადებთ საქმეს სტრასბურგისთვის, იმიტომ რომ ჩემს მიმართ განხორციელებული არაადამიანური მოპყრობა და შეუძლებელია სამართლებრივ სახელმწიფოს რაღაც ელემენტი არსებობდეს იქ, სადაც ადამიანებს ესე ქუჩაში სცემენ, ურტყავენ, ალეწავენ ფეხებს და ამ დროს არავის არ, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობის საკითხი არ დგება. შეერთებული შტატების ქალაქ სიეტლში სროლის დროს ერთი ადამიანი დაიღუპა, 7 დაიჭრა, მათ შორის მცირეწლოვანი ბავშვი. დაზარალებულების ავადმყოფოში მოათავსეს 2 მათგანის მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმეა. ინციდენტი კი რესტორნის მაკდონალდსის ტერიტორიაზე მოხდა. ადგილობრივი თვითმხილველების თქმით, ცეცხლი რამდენიმე ადამიანმა გახსნა, რომლებიც შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. პოლიცია თვითმხილველებს მათ მოძებნაში დასახმარებლად ინფორმაციის მიწოდებისკენ მოუწოდებს, ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტთა ჯგუფი მუშაობს. დიდი ბრიტანეთის ლორდთა პალატამ ბრექსიტის შეთანხმება დაამტკიცა. რამდენიმე დღის წინ ქვედა პალატის მიერ მიღებული გადაწყვეტილება ბრექსიტის შეთანხმებაში ცვლილებების შეტანის შესახებ ლორდთა პალატამ არ გაითვალისწინა. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, დოკუმენტაცია დედოფალ ელიზაბეთ მეორეს გაეგზავნება. ცნობილია, რომ დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის პროცესი 31 იანვარს დაიწყება და 31 დეკემბერს დასრულდება. ახლა მხოლოდ ლონდონსა და ბრიუსელს შორის ბრექსიტის შესახებ ახალი შეთანხმების რატიფიცირება დარჩა, რომლის კენჭისყრაც 29 იანვრის ხომაზე ჩატარდება.
რაგბის კავშირის პრეზიდენტის შეუსრულებელი დაპირებები, კორუფცია და არათანაბარი საარჩევნო გარემო იყო კავშირის პრეზიდენტობის კანდიდატის ირაკლი აბუსერიძის მთავარი თემა. ქართული ოცნების პარლამენტის დეპუტატმა საკუთარ შანსებზე ისაუბრა. განსაკუთრებული ყურადღება იმ წესდებაზე გაამახვილა, რომელიც პრეზიდენტობის მსურველ კანდიდატებს არათანაბარ მდგომარეობაში აყენებს. მან არჩევნებში მთავრობის ჩარევა გამორიცხა. მე რაღაც მოწრა ხა 98 წელს იყო დავით მაგი და ზეპირად არ ვიცი. დაძაბული იმითოა რომ უსამართლობა და უსამართლო იქნება. აი მაგას ვიტყვი რა და ამიტომ ამ უსამართლობას სამართლიანობით დაუპირისპირდებით და მაშინ ხა დღეის გადმოსახედნად ну სამართლობა გინდ გახმები გადანაწილება მაკუთხით გულისხმობ რა და სამართლიანობა ის არის რომ მთელი რაგბის სამყარო ვის მხრებზეც გადაიარა ბიჭების ჩანაწერები ნახეთ თქვენ ეხა არავინ არ შემიწუხებია იმიტომ რომ არ მინდოდა უხერხულობაში ვინმე ჩამეგდო ბიჭებმა თვითონ გამოთქვეს იმიტომ რომ დაინახეს 2019 წლის სოფლიოზის დაინახეს და მთელი ეს ეტაპი ისინი წასულები რო არიან აქ მოწყვეტილები არ არიან ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის მთავარი პირდაპირ ეთერში 3-ზე დაბრუნდება დროებით